მოგესალმებით, ეს ვიდეობლოგი მედიატორია და მიანანო ლებანიძე ვარ პროექტს ქართულ კვირასთან ერთად წარმოგიდგენ სამშენებლო კომპანია მედი დეველოპმენტი. აფხაზეთიდან ამერიკამდე გაიცანით ქალბატონი, რომელიც საკუთარ ქვეყანაში დევნილობის შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში წარმატებული მეცნიერი გახდა. ვიდეობლოგის სტუმარი ქალბატონი ირმა შამათავაა, მეცნიერებათა დოქტორი, დორთმაუთის კოლეჯის ასოცირებული მეცნიერ-თანამშრომელი, ნიუ-იორკის მეცნიერებათა აკადემიის წევრი, ტექნოლოგიური კომპანიის White River Technologies უფროსი გეოფიზიკოსი, ასევე ტექნოლოგიური კომპანიის დამფუძნებელი საქართველოში. მოგესალმებით, ქალბატონო ირმა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენს ბლოგში მონაწილეობისთვის. თქვენი ამბავი არის საკმაოდ საინტერესო და ამავდროულად ძალიან რთული. მაგრამ ნათელი მაგალითია თუ როგორ შეიძლება გახდე წარმატებული მაშინაც კი როცა საკუთარ სამშობლოში დევნილად იქეცი. აფხაზეთიდან ბრძანდებით. როგორ აღმოჩნდით აფხაზეთის შემდეგ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და საშუალებისთვის გამომეხატა ჩემი მომეყოლა ჩემი ამბავი. არ ვიცი რამდენად საინტერესოა, მაგრამ რთული ნამდვილად იყო ეს ყველაფერი. დიახ, მე სოხუმელი გახლავართ. სოხუმში გავიზარდე, სოხუმში გაიარა ჩემმა ბედნიერმა ბავშვობამ და კიდევ უფრო ბედნიერი სტუდენტობა მქონდა სოხუმში, სანამ ის ავადსახსენებელი ომი დაიწყებოდა. მეოთხე კურსის სტუდენტი გახდი, მეოთხე კურსი მქონდა უკვე დასრულებული 21 წლის, როცა ომი დაიწყო. წელიწადი გრძელდებოდა ეს ომი, ჩვენ გაგვხიზნეს რა თქმა უნდა ქალაქიდან ბავშვები, მაგრამ იმის იმედით რომ ომი მალე დამთავრდებოდა, მაგრამ ომს დასასრული არ უჩანდა. აღმოჩნდი უკვე მე პერიმერის დროს აღმოჩნდი ისევ აფხაზეთში, იმიტომ რომ სტუდენტები უკან მოგვიხმო უნივერსიტეტმა და სწორედ მაშინ დაიწყო ეს ტრაგედია. და ტრაგედია, რასაც ჯერ აფხაზეთის დაკარგვა ერთოდა და მერე პერევალი, ჩუბერის უღელტეხილი, მე და ფრიდონი ჩემი მეუღლე ამ დროს შეყვარებულები ვიყავით და ერთად აღმოვჩდით. მან ესე იგი პერევალი გავიარეთ ფეხით. წვიმები, ჭურვების წვიმების ქვეშ ბომბები, რა ვიცი, საშინელება. პირდაპირ გოლგოთას უღელტეხილი იყო ჩემი გადმოსახედიდან ეს ყველაფერი. აღმოჩნდით მერე თბილისში, დავუბრუნდით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და იქ გავაგრძელეთ უკვე მე და ჩემმა მეუღლემ. აღმოჩნდა რომ თაფლობის თვე ჩვენ გავატარეთ ჭუბერში და პერევალზე. წვიმების, რა ქვია, ბომბების თუ ჭურვების წვიმის ქვეშ. ამის შემდეგ მოხდა ისე, რომ ჩვენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა შეგვიფარა და 5 წელი ვიცხოვრეთ საქართველოში როგორც დევნილება. მერე იყო ის პროექტები, რასაც საბერძნეთი აფინანსებდა 98 გაემგზავრეთ ემიგრაციაში. 98 წელს ჩვენ დავტოვეთ უკვე საქართველო და დავედით საბერძნეთში, ათენში, კერძოდ ათენში მქონდა მიწვევა პოლიტექნიკურ უნივერსიტეტში პროფესორ ოზუნოგლუსთან და იქ დავყავით დაახლოებით 2 წელი. 2000 წლისთვის უკვე მქონდა ახალი მოწვევა ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ დართმუთის კოლეჯში პროფესორ კევინ ონეილთან და მის მერე ჩაგვიყუტა ამერიკამ და 2000 წლიდან დღემდე ვართ ამერიკის შეერთებულ შტატებში, დართმუთის უნივერსიტეტში. აქ გახლავართ წამყვანი მეცნიერ თანამშრომელი, პარალელურად იყო სხვა პროექტები, ვარ ასევე კომპანიის თანამშრომელი, რომელიც იგივე საქმეს ემსახურება, რასაც აუფეთქებელი ჭურვების განიარაღება ქვია. და სწორედ აღსანიშნავი ისაა, ვერც ვერაზოს წარმოვიდგენდი, რომ ჭურვების და ბომბების გამოქცეულს მთელი მსოფლიოსთვის მოგვხდებოდა ბომბების და ჭურვების მოძებნა და განიარაღება. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებზე მუშაობთ, ხო, მეუღლესთან ერთად, აი თუნდაც აი სტატიურ სამხედრო პროექტებზე.
ასევე სიმსივნის მკურნალობის ახალ მეთოდებზეც. ცოტა მეტი რომ მოგვიყვეთ თქვენ საქმეა. დიახ, ძირითადი ჩვენი სამუშაო თემატიკა, რასაც 20 წელზე მეტია ვაკეთებთ, ეს არის აუფეთქებელი ნაღმების და ჭურვების აღმოჩენა. სწორედ ამ აღმოჩენისთვის ვიმუშავებთ პროგრამულ პაკეტებს, რაც შესაძლებლობას იძლევა მილიარდობით თანხა დაზოგოს სახელმწიფომ. ეს პროექტები ფინანსდება ამერიკის თავდაცვის სამინისტროსთან, პირდაპირ ეს პროექტები არის მასთან დაკავშირებული. გვაქვს ურთიერთობა სამხედრო ლაბორატორიასთან, რომელიც არის დახურული ზონა. მეორე პროექტი, ძირითადი პროექტი, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, ეს სიმსივნის თემატიკა, ჰიპერთერმია, რაც ხდება სიმსივნის ელექტრომაგნიტური ველებით ხდება სიმსივნის კერების აღმოჩენა და მე უკვე მასზე მოქმედება ელექტრომაგნიტური ველებით, სადაც უკვე თხევადი მეტალია შეყვანილი. ჩატარებულია უამრავი ექსპერიმენტი, რაც ძალიან დადებით შედეგს იძლევა და სიმსივნის თემატიკა ფაქტურად განერგილია უკვე ევროპასა და ამერიკაში და წარმატებით მუშაობს. მეორე სამსახური ისევ აუფეთქებელ ჭურვებსა და ბომბების აღმოჩენას ეხება, ეს არის White River Technologies კომპანია, პატარა კომპანია, რომლის 25%-ის წილის ფლობელები გახლავართ ჩვენ და ეს ძალიან დიდი წარმატებით წარმოებს მის საქმიანობას. ხდება ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და მერე ამის გამოყენება პრაქტიკაში. როგორც იცით და საერთოდ ალბათ ყველა ქართველი და მე გამონაკლისი არ ვარ, რომ ჩემი დილა იწყება საქართველოში და ღამდება საქართველოში. აბსოლუტურად ყველაფერს ვაკავშირებ ჩემს ქვეყანასთან, აი მტკივა, მიხარია, წუხვარ საქართველოში და 2018 წელს გადავწყვიტე კომპანიის დაარსება თბილისში, რომელიც ისევ ამ ტექნოლოგიებთან იქნება და არის დიახ, ეს კომპანიის სახელი 2018 წელს მანამდე მქონდა პროექტები და დღესაც გვაქვს შოთა რუსთაველის სახელობის ფონდთან, უნივერსიტეტთან უამრავი პროექტი. ძალიან ხშირად ჩამოვდივარ საქართველოში, ყოველ მეორე წელს იმართება კონფერენცია DIPED თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და სისტემატიურ რეჟიმში ვარ მისი თანამონაწილე. ეს იმდენად ჩვეულებრივ ამბავად იქცა ჩემი კონფერენციებზე ჩამოსვლა, რომ ამერიკელი მეგობრები საინტერესდნენ ამ კონფერენციით და ისინიც იყვნენ შარშან წინ ჩამოსულები და ძალიან ისიამოვნეს ამ კონფერენციით და ასევე საქართველოს ხილვით. მოკლედ ძალიან დიდი რეკლამა აქვს ჩვენი სამშობლოსთვის. საკმაოდ ისეთი უცხო სახელი ქვია აი ამ კომპანიას ჩაძირული სხეულების სენსირების ტექნოლოგიები და კონსულტაციები, ხო? მაინც ცოტა გამგვიმართ. ეს არის ძალიან დიდ კურიოზთანაც იყო ამ კომპანიის დაარსების პერიოდში მისი სახელი. კომპანიის სახელი არის Subsurface Sensing Technologies and Consultation. ესე იგი, ნიშნავს ჩაძირული სხეულების სენსირების ტექნოლოგიები და კონსულტაციები. პირველი კითხვა, რაც გაჩნდა ქართველებისგან რეესტრში ეს იყო, რა არის ჩაძირული სხეული? ყველა სხეული არის ჩაძირული. ჩვენ ჰაერში, ჩვენ ახლა ჩვენს ჩაძირულად შეიძლება ჩავითვალოთ, მაგალითად, ჰაერში ჩაძირულები ვარ, წყალში ჩაძირული ვიცით და ჩვენ ვმუშაობთ, ჩვენი პროექტი არის მიწაში ჩაძირული სხეულები და ასევე წყალში ჩაძირული სხეულები. ასე რომ ფიზიკაში ჩაძირული სხეული არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი და ეს ასე მოხდა, რომ ასე დავარქვით ამ კომპანიას. ეს კომპანია არის ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც მუშაობს სიახლეებზე. ამ კომპანიას აფინანსებს ისევ ამერიკის თავდაცვის სამინისტრო, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკამ თავისი ფინანსები და თავდაცვამ გამოყო იმ პატარა საქართველოს პატარა კომპანიისთვის, რის საქმესაც პირდაპირ ასრულებს ეს ჩვენი კომპანია და ესე იგი ფიზიკოსები ყავს იქ ძირითადად დაკავებულები, რომლებიც ქმნიან სქემებს. ესე იგი, ეს სქემები არის სიახლე ტექნოლოგიაში და მერე ეს უკვე შეცვლილი ტექნოლოგიებით, გაახლებული ტექნოლოგიებით, გაუმჯობესებული ტექნოლოგიებით ეს სქემები იგზავნება ამერიკაში და თვითონ ამერიკა იყენებს ამ შექმნილ პროდუქტს, რომელსაც აწერია წარმოებულია საქართველოში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და იყენებს რეალურ ცხოვრებაში. ანუ სხვა უფრო
დიდ იმებში, რა ქვია, ინსტრუმენტებში იყენებენ ამას. ჩემი მთავარი პანდემიამ, როგორც ყველას ჩვენ შეგვიშალა, დაგვაფერხა, მაგრამ კომპანიას ერთი წუთითაც არ შეუწყვეტია მუშაობა, ის აგრძელებს მუშაობას და ჩვენი სამომავლო მიზანი არის სამომავლო პროექტები რას უკავშირდება. სამომავლო, ხო, ამ კომპანიას რადგან ეხება, ეს არის ის, რომ ჩვენ გავიდეთ ევროპის ბაზარზე ზუსტად იმ ახალი ტექნოლოგიებით, რომელიც მე ალბათ წარმოებაშიც ჩაიტვირთება. მომავალი გვიჩვენებს ყველაფერს, მაგრამ როგორც ყველა ქართველისთვის ის არის ჩემთვის ფუნდამენტალური და მნიშვნელოვანი, რომ ის პატარა საქმე კეთდება საქართველოში და მას ჩვენი სახელი ქვია. წარმოებულია საქართველოში და იმედია, რომ მომავალი საშუალებას, რომ ეს საქმე კიდევ უფრო წარმატებით განვავითაროთ. საკმაოდ უჩვეულო, უცხო პროფესია გაქვს და უცხო მიმართულებებით მუშაობთ, როგორც მკვლევარი. თქვენთვის რას ნიშნავს ეს ყველაფერი? მე დამთავრებული მაქვს მე ფიზიკოსი ვარ პროფესიით, რადიოფიზიკოსი. ალბათ სოხუმში რო ეკითხათ ჩემთვის, მე სხვა წარმოდგენა მექნებოდა ჩემს მომავალ პროფესიაზე, მაგრამ ამ საინჟინრო სკოლამ, სადაც ჩვენ ვართ, ეს არის თეიერის საინჟინრო სკოლა, მოგცა ის მიმართულება, რაზეც დღეს მუშაობ და ეს იმდენად საინტერესოა ჩემთვის და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ დღეს გადმოსახედიდან სხვაგვარად ვერც კი წარმომიდგენია, რომ მე სხვა პროფესია მქონოდა. თან იცით რა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საოჯახო ხდება, რაღაც საოჯახო საუბრის თემატიკა ხდება. ჩემი მეუღლეც ამ პროფესიისა, ის ასწავლის, უბრალოდ მე ვერ ვახერხებ სწავლებას ამერიკაში, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ დროსთანაა დაკავშირებული და ჩემ დროს უფრო კომპანიაში ვხარჯავ, დამატებით კომპანიაში. როგორც იცით, სამი შვილის დედა ვარ და ეს ძალიან შრომატევადი საქმეა. სამომავლოდ სწავლების პროცესი მე უფრო მინდა გავაგრძელო საქართველოში. არჩევანის პირას რო დავდგე ამერიკაში სწავლება თუ საქართველოში, მე ავირჩევ საქართველოს და დიდი სიამოვნებით ჩამოვალ და ვასწავლი. თუ ამის საშუალება მომეცემა და ამ ჩემ გამოცდილებას დიდი სიამოვნებით გავუზიარებ მომავალ თაობას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის განათლება. განათლება ჩვენი მომავალია. შეიძლება ეს სლოგანი კონდეს. შეიძლება. აი ამერიკულ ოცნებაზე მინდა გკითხოთ, რიცხვის წლების განმავლობაში დაუღალავად ჩამოვენ ადამიანები, როგორ ფიქრობთ, თქვენთვის ასრულდა ეს ოცნება და რა არის ყველაზე მთავარი აი ამ წარმატებისას? ამერიკული ოცნება ზოგადად, ამერიკული ოცნება ნიშნავს ამერიკულ განათლებას, ან განათლების მიღებას, რაც ძალიან დაფასებულია ამერიკაში. ამერიკული ოცნება არის საზოგადოება, მაღალ საზოგადოებაში ცხოვრების შესაძლებლობა. ამერიკული ოცნება არის კარგი, საინტერესო სამსახური. ამერიკული ოცნება არის შვილების მომავალი და შვილების განათლება. ჩემი გადმოსახედიდან, როგორც ამერიკელი, ხო, ჩემი გადმოსახედიდან ამერიკული ოცნება ვფიქრობ, რომ არის ასრულებული მიუხედავად იმისა, რომ მე ამერიკული განათლება არ მაქვს. მე იმ საბჭოთა ჭყალებში, ქართული განათლებით გავუწიე კონკურენცია აქ ისეთ ამერიკული სკოლების, წარმატებული ამერიკული სკოლების დამთავრებულებს, როგორც არის მაგალითად ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, MIT, რა ვიცი, კემბრიჯი და უამრავი სხვა არის, ის ჩამოთვლა შორს აგვიყვს. და ჩემთვის ამერიკული ოცნება ნამდვილად ახდა. გახლავართ 150-ზე მეტი სტატიის ავტორი, მუშაობ კომპანიაში და ეს ყველაფერი არის ჩემთვის, მაგრამ მე რო გითხრათ, რომ მე კმაყოფილი ვარ ჩემი რა ვიცი, ამერიკული ოცნებით ჭყალებში, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ქართულ ამერიკული ოცნება მაქვს. და მე ამის ასრულება მინდა, იმიტომ რომ ჩემთვის არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, ჩემი შვილები ძალიან კარგ სკოლებში სწავლობენ, ერთმა უფროსმა დაამთავრა და ეხლა სადოქტორო პროგრამით არის მიწვეული ბოსტონის უნივერსიტეტში. საინტერესო არის აი სამი შვილი ყავთ, ახსენეთ, რომ თუ გაყვადეთ მამის გზას, რომელიმე სხვათა შორის სამივე და გენეტიკა ბევრს თამაშობსო, ასე გითხრა ჩვენმა უფროსმა. და ქართულ ამერიკულ ოცნებაზე, შვილებზე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით, ქართულ ამერიკული ოცნება
ჩემთვის არის ის, რომ საქართველო იყოს თავის სიმაღლეზე, საქართველო იყოს წარმატებული, ისეთი წარმატებული, რომ ჩემი ამერიკაში გაზრდილი შვილები მიდიოდნენ იქ საცხოვრებლად და იქ აკეთებდნენ ამას ყველაფერს. ეს არის ჩემი ოცნება და ამისთვის ალბათ კიდევ უფრო დიდი მუშაობა გჭირდება, მაგრამ აქ ჩვენი მუშაობა არ იქნება საკმარისი, ალბათ საქართველოს უნდა დაგვეხმაროს და ჩვენ რა თქმა უნდა სულ მზად ვართ ყოველ წუთას რომ ამაში ხელი შევუწყოთ ჩვენ ქვეყანას. და კიდევ ერთი ქართულ-ამერიკული ოცნება აფხაზეთის და სამაჩაბლოს გარეშე არავითარ შემთხვევაში არ ახდება. აფხაზეთი და სამაჩაბლოს ჩვენ მხოლოდ წარმატებული სახელმწიფო დაგვიბრუნებს და საქართველოს წარმატებული სახელმწიფო კი წარმატებული განათლების შედეგი შეიძლება იყოს და სწორედ ამას უსურვებ ჩემს ქვეყანას. ამისთვის ძალიან დიდი შრომა და მუშაობა გჭირდება და ჩვენ მზად ვართ ყოველ წუთას, ყოველ დღეს ნებისმიერ წამს საქართველოსთვის, რომ ეს ოცნება როგორმე ამიხდეს. ძალიან ბევრი წარმატება მინდა გისურვოთ თქვენ საქმიანობაში, საქართველოში დაბრუნება და იმ გეგმების განხორციელება, რომელიც გააქვთ და იმ ოცნებების საქართველოსთან კავშირში, იმედია მომავალში კიდევ შევხვდებით, ვისაუბრებთ ძალიან ბევრს. მინდა გადაგიხადოთ დიდი მადლობა ამ საინტერესო ჩართვისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და წარმატებას გისურვებთ თქვენ და საქართველოს და ჩემ თავსაც მასთან ერთად.